მოგესალმებით მეგობრებო. მე როგორც იქნა შევიძინე ტელეფონი და შესაბამისად გადავიღებ ხოლმე ახლა ვლოგებს. მეტი არ იყოს ჩემი მტერი. და ანუ პირველი დღეა მე და მარი გამოვედით რაღაცა 2 საათით მზეზე და თვითონ არ გავშავდით. არ გავშავდი ახლა ვითო ოდნო. აი ძალიან ოდნო თვითონ არ გავშავდით. გავშავდით. მოდი მოუყვეთ მეგობრებს. რომელი? რა? რა ისტორია? აი მის როგორ ოპერობის შესახებ. აი ამით ყოფილია თქო. აი ერთ მოდი დავიწყოთ ერთი ჩევით. ერთი რჩევა. არ წამოხვიდეთ ოპერა. ვინც რა არ უნდა გირჩეთ, არ წამოხვიდეთ. აი ეს არის ჩვენი ყველაზე რეალური რჩევა, რომელიც აი ესეც რჩევა სხვა ვერავინ ვერ მოგცემ. უბრალოდ არ წამოხვიდეთ ოპერად. იმუნსტერში ვართ ხალხო. მე და ჩემი ორი სექსუალური დაქალი. ხო და ვიღაცა მიჭმა გაგვაჩერა რომ ისე რომ ქვია თქვენ რომ ფოტო გადაგიღოთ შეიძლება და რაღაცეებიო და ტრენდი რო არის ხო? ანუ street photographer. ხო, I'm a photographer. აა, თქვენით მარი მოთხრა. ძალიან ხურს უთხრა და იმენა ჩვენ. ანუ вообще ვერ გეიგო. მეც არ ამეთქი უთხარი, აბრამენტმა. თან დებილები ვარ. ანუ ისე გამომიყურებადით ხვდებით? აი, აი, უბრალოდ. აი, პროსტა. შოუ აზრა. ანუ. აუ, კიდე რა აღარ შეხვდება, იქნებ კროკი და არ დგას. კროკი და. და ისე გითხრა შანდეო. ვინც მითხრა რომ გერმანიაში არ ცხელაო, აი მოვიხარ შე ხალხო, ცუდად ვარ, ეს რა არის? აი ეს არის საშინელება. ანუ 10 საათიც არ არის. ეხლა მივდივართ ესენში. მე და ანუ ხო და გათვალიერებით ესენს შეძლებს დაგვარად. წინაზე ვიყავით, სანუ წინაზე მინსტერში. მინსტერში ხო და ვერ დაგათვალიერებინეთ სამწუხაროდ. დამავიწყდა. და ეხლა ვეცდები ესენი დაგათვალიერებინოთ, ჯერ ჩვენ თუ დავათვალიერებთ. რაღაცა ძალიან დომი ვნახეთ და ძალიან შორს არის 17 გაჩერება და აი ნერვები აღარა. ჩვენ ბავშვებთან მუშაობთ. ნერვები აღარა. ხო, კიდე მოგიყვებით ოპერობაზე. მეგობრებო, ვარ ესენის ბანო. მე ვარ ვიწრუფე ჩემს. შედადო. ახლა მე ჩართოს ვაკეთებ, ესე იგი ავტობუსში ვიძიოთ ხა და მივდივართ ძველი ქალაქში სადღაც. 17 გაჩერება. ეგი არასდროს არედოთ Google Maps. საცხა ჩამოვედით, არ ვიცით სადა ვარ. და კიდე Google Maps მივადექით, აბა სხვა რა ვქნა და მივდივართ ძველ ქალაქში. Ketwick Old Town. ნახოთ რა დაგხვდება. თუ ღირდა ამან. ანა მოგწონს? ღირდა. ხო. მომაზესია. ანძან გიჟობა.
Salani kame. Echo vino Nicolo. Un salam vacina. Was sagst du, Anna? Anna? Sehr schön. Es parlamentiert. Anu. Anna, ist emotion. Anna, გაგვიზიარე ემოციები. ახთობანი. ანა. ურჩევთ ხალხს. კი. ძალიან მომწონს მეც. იქ რომ შევეყუდო რა ძალიან ცხელი. მოგესალმებით რუბრიკა ზარმაცი ქართველები. ეგარო კი მე ვიჩემევი არეთ ახლა გვინდა რომ ლიფტი თავიდან. სადმე ლიფტი არ არის. როგორ შეიძლება ამ ხელა გერმანიაში არ იყოს ლიფტი? შეიძლება ძაღლს არ გამოაგდებე სახლიდან ისეთ სიცხეა. ჩვენ კიდე ესენში დავდივართ, სუნდა დავართ. ამევიხრჩეთ.